დამეხმარეთ, ეს სიტყვა მეძიძღება, ეგ ჩემში არ არის. მე არ მინდა საქართველოს კულტურა გადავარჩინო. ყველამ გააკეთე, თქვენ სახმუზეუმები, ვინც მხატვრები ხართ, ვინც გინდა ყველამ გააკეთე, დაგსჭირდება, დავდგები ფეხში, როგორც გეხმარებოდით, ისე ვისწავლე და დაგეხმარებით მე და ჩემი ოჯახი. ოღონდ ამას რო ვარ მე მოტყუილებით შესული საქართველო ბანკში, რომელიც მე ჩამაგდენ, მე ვერ წარმომიდგინა, მე თუ ფულს ვინმეს მოტყუვდი და მე ვერ წარმომიდგინა, თუ ასეთ ხიდში ჩავარდებ, თუ დამეხმარებით, თუ ყველანი. იცოდეთ, მეც დაგეხმარებით, ქეთინო ჩემი ოჯახი დაგეხმარება და ბერნადე სულით დაგეხმარება. ისთვის გახდა ცნობილი, რომ თქვენს ოჯახს სჭირდება დახმარება. აი რა გახდა იმის წინაპირობა, რომ პროფესორი აკადემი რო იყო ჩამოსული, ვაიმე ამას ისეთი კაი რაღაცები, თქვენ ეგ შემიძლიათ მუზეუმი გააკეთეთ. იმდენ მაგვიტყვა თბილისის უნივერსიტეტმა. თბილისის უნივერსიტეტმა ხელოვნების, არათუ აკადემია. აკადემიიდან იქიდან იყო ჩამოსული ხელოვნებათა მცოდნეები და ყველაფერი. მერე ადგა და იქ რო გადმოუტანე გრიშაშვიდზე ეს ნამუშევრები, ის ნამუშევრები, 1000 რაღაც ყველაფერი, მე მაგ აკადემიკოსებმა თქვენ შეგიძლია გააკეთოთ აქანა სახლ-მუზეუმი და მოგცემთ ნებართვას და ყველაფერი. მერე ისტორიკოსის იმის იქენ იქ ჭირდებოდა ამას თავისი ამისი და თუ შეიძლება სახლ-მუზეუმი გააკეთოს, კიო, სახლ-მუზეუმი გალერეა. კიო, ზურაბ თოდუას დასკვნა მაქვს. მერე მოხდა ისეთნაირად, რომ 2008 წელში გრიგალმა აგლიჯა იქაურობა. ეს უკვე მე 13 აქეთ მანამდე გრიგალმა აგლიჯა ყველაფერი, გარემოებები გაჭკრიალებული იყო რო უნდა გაკეთება. გრიგალმა აგლიჯა და ახალი გარემონტებული ჩამორეცხა სამღეში წვიმა ჩამევიდა, ჩამორეცხა იქაურობა. მერე ადექე და რო ჩამერეცხა იქაურობა რა გვეშველებოდა კიბე მოანგრიენ, ისტორიული კიბე მოანგრიენ და იტალიური ეს კუთხით მხარე იყო და მერე ადგა და პროექტი გადავხდი ახლა ირაკლი შინაძემ გაგვიკეთა პროექტი. მაგიში ყველაფერი დასკვნები და ყველაფერი მომჩენ უკვე პროექტი. დაჭირდა სასამართლოები. გიორგი შანტურია იყო დამაკვალიანა, ვაიმე ოქრო ბიჭი. იმ პროექტ უნდოდა დაგვირგვინება, რომელიც მაგან დამიგვირგვინა ის პროექტი. მერე მიყვა ამას, ხო დაარგვირგვინა ყველაფერი უნდა გაგოკეთებია, სულ ყველაფერი დავიწყებ მშენებლობა. ამას იმდენი რამე დაჭირდა ამ პროექტს. ზონა მუზეუმია. სახლი ძეგლია, 100% ხელის მოწერები. ჩამოირეცხა ეგ ყველაფერი ამას და უკვე ხელმეორედ აღარ ქონდა უცებ ფული, რომ გამოვიტანეთ სესხი პატარა. თუ კანალიზაცია გავაკეთე, ამოშენება გავაკეთე, სულ ყველაფერი. პირველ სართული მოვაჭყვე ყველაფერნაირად. ბაშილაძემ 500 ბლოკის ფული მომჩა 700 დაერთო სულ მალე კოვიდი. კოვიდი უნდა მოეშენა. აქეთ მისი გაძეგლებაზე დავარბივართ. ჩუმ-ჩუმად, რო გაძეგლებულიყო გვიჩეხავდნენ გადაძეგლებას ბლოკადზე, ბლოკადზე, ბლოკადზე. აქ თბილისსა და ქუთაისს შორის ირბინი გაძეგლების გამო. ხო და ბოლო 2019 წლის 5 ნოემბერს გაძეგდა იქაურობა. პირველად ჩვენ იყო იგი რა ქვია BIG. ეს იყო დასაქჩევი გასანადგურებელი ბანკი, რომელიც მართლა მუშაობდა BIG-ს ერთიანად. მეთქი ვიხდი ფულს, ყველაფერი, ხო? ვიხდი ფულს. იგი მოვიტანე თან მოკლება, თან მოკლება, არა, გამწარდი მე ძალიან, გამწარდი და დავაგირე ებინა, რომ BIG-ს მოშორებულიყავი. ეს იმას უნდოდა ჩაგდება BIG-ი ჩემი სახლი. დავაგირე ბინა. მერე გირაოსაც მოუნდა აქ აურობის დართმევა. და მერე შევიდა ამიტომ საქართველო ბანკში. ახლა პირდაპირ გეტყვი, ხო ასე ვარ, მე ასეთნაირად ვარ, ხო? მე ამ სიტუაციებამდე რომ მიყვანა ამ წუთში საქართველოს ბანკი აფეშვალში არ იყო. არ შემიწყო BIG-м, არ შემიწყო მდგურმა, წართმევა მოუნდათ ყველაფერი, თუ გავთავდი. მე ვიხდიდი ყველაფერი, მერე დაერთა იმის შემდეგ დაერთა კოვიდი. მერე ჩავჭექი, უთხარი, მივედი, კანკალობდით. კოვიდი დამთავრდა, მოთხარი, ეს 3 თვე ახლა ეგ ბანკი არ იყო, ყველამ თქო ბანკი არ იყო გაჩერებულიო. აბა მოთხარი გადამინაწილე ეს 3 თვე, თამი და ეს 3 თვე და არაო. დოლარზეო. მე ვუთხარი რაფერ ლარი მაქვს გამოტანილი დოლარზე რაფერ როგორ გადაგიხადო ახლა დოლარი ხან ისეა და ხან ასე ხო რო ვიცი რომ ზუსტად ამდენი მაქვს ხო ისეთ სამსახურებზე ვერ გებოდი ისეთ მუშაობდი ვიცი რომ ამდენი ლარი იყო გადასახდელი. წავაწყდი 1000 უბედურებებს, პრობლემებში ჩაგვაგდნენ რო არ მახეები დაგვიგენ და მერე მაშეც უნდა იყოს უკვე აღსრულება მოსული, მაშინ და 7 დღეში თვალი მაშკენ. ძალიან კარგი კომპოზიცია არის ამ სვეტზე შემორტყმულიო ყველა ერთიგენ.